რეჟისორი კახა ბუხრაშვილი ლევან კოღუაშვილის ფილმის ქუჩის დღეების სარეკლამო ვიდეო რგოლს იღებს. სიმღერის ავტორი ნიაზ დიასამიძეა და ის პირველად ნატო მეტონიძესთან ერთად იმღერებს. კლიპის პრემიერა იმედის ეთერში 24 მარტს ნანუკა ჟორჟოლიანის შოუში შედგება. ფილმს კი მაყურებელი 18 მარტიდან თბილისის კინოთეატრებში იხილავს. თბილისური ქუჩები და მისი რეალობა ნახეთ ნოცა ქირიას სიუჟეტი. ჯგერაინია რა ურჩიკი. ბიჭო აი ამათ ფულს რო გავატანთ, რამე თუ მითხარეს აი გერვე დაურ. მარა მოდი. სიცოცხლის ხაზებს ვერ წაშლი ხელზე. ეშვება ფიფქი. ობიექტივში ისევ თბილისის ქუჩებია. ამჯერად რეჟისორი კახა ბუხრაშვილი სარეკლამო ვიდეო რგოლს იღებს. ლევან კოღუაშვილის ფილმის ქუჩის დღეების სარეკლამო ვიდეო რგოლს ხოლდ იმედის მაყურებელი იხილავს. ეს კლიპი კი არ იქნება ფაქტიურად ფილმიდან კადრების მონტაჟი იქნება და აი ძალიან ცოტას ვიღებთ ახლა რომ უბრალოდ ხალხმა გაიგოს ვინ ჩაწერა, ვინ გააკეთა ეს საუნდტრეკი და ვინ იმღერა. სარეკლამო კლიპში ნატო მეტონიძის და ნიაზ დიასამიძის პირველი დუეტი შესრულდა. ქუჩის დღეების მთავარი გმირი 45 წლის ნარკომანია, რომელიც ცხოვრებისეული არჩევანის წინაშე დგება. სიმღერა ფილმის სიუჟეტის მიხედვით დაიწერა. მუსიკა არ არის ესეთი ბანალური სიმღერის ფორმით გაკეთებული, ეს არის უფრო კომპოზიცია, ეს არის უფრო განწყობას აჩვენებს და მდგომარეობას ადამიანის რაღაც შინაგან მდგომარეობას, ეს ამიტომ ამდენად ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ამაზე მუშაობა. კლიპის პრემიერა იმედის არხზე 24 მარტს ნანუკა ჟორჟოლიანის შოუში შედგება. ფილმი კი, რომელმაც როტერდამის ფესტივალზე დიდი მოწონება დაიმსახურა, კინოთეატრებში 18 მარტიდან გამოვა.